წარმოდგენისთვის. Ora mes shekitkhob. Ეხ შეკითხვა თუ გაქვთ ბატონი ალდაღუდუშაური და გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. მადლობთ ბატონ თავმჯდომარე. ბატონ ვლადიმერ, ჩვენ უფლებების კომიტეტშიც ფაქტიურად დროიდან გამომდინარე მე ადრე გამოვედი და გვაქვს ახლა საშუალება რომ ზოგიერთ კითხვა გვაქვს რომ ალბათ გამორჩენილი არის უფრო თანმიმდევრული და სამართლიანები რო ვიყოთ ამ ინიციატივით ესე იგი ფიზიკურ პირს თუ მაგალითად დახურულ სივრცეში მოხდა მისი დაშვება პირბადის გარეშე ვაჯარიმოთ 50 ლარით განმეორებით შემთხვევაში. ისე როგორც ღია სივრცეში განმეორებით. განმეორებით შემთხვევაში, მაგრამ არაფერი არის საუბარი უკვე განმეორებით შემთხვევაში რა ხდება მაგალითად იურდიული პირის პირთან მიმართებაში. უფრო თანმიმდევრული რო ვიყოთ, განმეორებით შემთხვევა იურდიული პირთან მიმართებაში საერთოდ არ აქვს. და ჩემი საზრით ეს არის ბუნებრივი არათანმიმდევრული და ამავე დროს არასამართლიანიც. აქედან გამომდინარე ჩვენ თანმიმდევრული და სამართლიანები რო ვიყოთ, ჩემი საზრით უმჯობესი არის რომ გამეორების შემთხვევაში ბუნებრივია ფიზიკური პირის სანქციონირებას დაექვემდებაროს სხვაგვარად, არა როგორც მაგალითად მოცემულ შემთხვევაში. საუბარი იურდიული პირის გამეორების შემთხვევაში რა ხდება, საერთოდ საუბარი არ აქვს. აქედან გამომდინარე, როდესაც მეორე მოსმენა იქნება, ჩემი საზრით უმჯობესია რომ ეს დაკონკრეტდეს და ასე ვთქვათ გაწერილი იყოს ბუნებრივია სხვა შემთხვევაში მივიღებთ იმას რომ არათანმიმდევრულობასთან გვექნება საქმე და ცალსახად არასამართლიანად მოგვეჩენება ეს. მადლობა ბატონო ალუ და ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა მეორე მოსმენის ფარგლებში ვიმსჯელოთ კონკრეტულ საკითხს.